საღამოსიდობის საჭარის საზოგადოებრივი მაუწყებელი განაგრძობს თქვენთვის პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო პროგრამების გაცნობას და დღეს, შაბათს, ტრადიციულად 21 საათზე დროს არჩევნებში მონაწილე სუბიექტებს უთმობს. გახარია საქართველოსთვის რეგიონული ლიდერები გოჩა გოგუნავა, ჯემალ ანანიძე და ნინო ცხედია იქნებიან პირველი ბლოკის სტუმრები და ეცნებიან საკუთარ უპირატესობაში დაგარწმუნდნენ. გაცემის მეორე ბლოკში კოალიცია ცვლილებებისთვის საარჩევნო სიის ლიდერები ლევან გორგილაძე, მირდატ ქამადაძე და თემურ გორგაძე ისაუბრებენ თავიანთ წინა საარჩევნო დაპირებებსა და გეგმებზე. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დასაწყისისთვის მოგცემთ დროს იმისთვის, რომ მიმართოთ ამ მრჩევლს და გააცნოთ შეძლების დაგვარად მოკლედ საკუთარი პოზიციები, ხედვები და საარჩევნო დაპირებები. კარგი, მოკლედ, რადგან ეს გადაწყვეტეს კოლეგებმა დავიწყებთ მე. პირველში მოგესალმებით მნიშვნელოვანი ტელემაყურებლებს, მინდა მადლობა გადავხადოთ საზოგადოებრივ მაუწყებლებს ამ შესაძლებლობისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დღეს თითოეული ამ მრჩევლისთვის ჩვენი კომუნიკაცია, მათ შორის ამ სპორტკოს საშუალებით, იმარტო მიზნის გამო, რომ რაც უფრო მეტად ინფორმირებული იქნება ამ მრჩეველი, ბუნებრივია მათი მხრიდან ნიოლი იქნება და მარტივი გარკვეული გადაწყვეტილების მიღებამ. თუ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. ეხლა რაც ეხება ჩვენს პოლიტიკურ სტუდიებს, ამ შემთხვევაში 25 გახარია საქართველოსთვის. ძალიან მარტივად რომ გითხრათ, ეს არჩევნები გადის ორ მაგისტრალურ ხაზზე. პირველი მაგისტრალური ხაზი ეს არის, ძალიან ხშირად ვიყენებთ ხოლმე ეს ტერმინს წასვლასთან დაკავშირებით, ეს აწლო წასვლის მოკლედ ჩობილიანი ნათელი მომავლის, უნდა ითქვას, რომ სამწუხარო და საუბედრო ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაზე ესე ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ეს ვითარება, რომელიც ამ შემთხვევაში მთელი 12 წლის განმავლობაში ქვეყანაში შეიქმნა, როდესაც არის ერთი მხრივ ქართული ერთობა და მეორე მხრივ არის ტრანსპორტული მოძრაობა, ბუნებრივი იქცა საკმაოდ სერიოზული პლუსად ქართული სახელმწიფოებრივი განვითარებისას და შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი მაგისტრალური ხაზი, მე ძალიან ხშირად ეს ვხუმრობ, რომ აწყოს ჩაშენილი, აწყოს უარ ჩაშენილი ეს ორი წასვლის, შესაბამისად ნათელი სულხოთ მომავლის განსაკუთრებული იმედია უნდა გქონდეს, ამიტომ მე მგონია, რომ ეს არ არის რაღაცა ჩვენი ის უფრო გარკვეული აღიარება ამ ფერებთან დაკავშირებით საუბარი, არამედ ეს არის ფინანსის ზონაზე, იმიტომ როგორც ერთი ისე მეორე ხელისუფლება ამ შემთხვევაში როგორც წარსულში ფინანსური მოძრაობა, ისე ქართული უცნობა ბუნებრივად აბსოლუტურად ობიექტურად ჩვენი ამოცხელების აბსოლუტურ უკმაყოფილებას იწვევს. ერთ შემთხვევაში ჰქონდა ისეთი ზიმე, ესე ვთქვა, დიქტატურის ნიშნები, ამ შემთხვევაში რეალურად ეს მანტრა არის აბსოლუტურად სხვა წარმოდგენილი, იმ შემთხვევაში თუ იყო მიხელ სააკაშვილი, ხა ბიზნესმენიშვილი და ბუნებრივად ეს ავტოკრატული მართლობაც ქართული სახელმწიფოს განვითარებისათვის არის საკმაოდ სერიოზული საფრთხეს მატარებელი. ეს ერთი მაგისტრალური ხაზი, მეორე მაგისტრალური ხაზი, რომელთან დაკავშირებით ჩვენს ამოცხელს ეხება გადაწყვეტილება მისაღები, ეს ეხება ჩვენს ევროპულ, ესე ვთქვათ, მომავალს და სწორედ ამიტომ ამბობდი, რომ ესაც კვალი ძლევა ედგვა და ამ მომავლის იმედის გასწოლებას და სწორედ ამიტომ არის ეს ცვლილებები განსახორციელებელი და მათ შორის შესაბამისად იმ პოლიტიკურ სტუდიებს უნდა მისცენ გარკვეულად ხმა და დაუჭირო მხარი, რომელიც შე კიდე 2019 წლებში, როდესაც პრემიერ მინისტრი იყო გიორგი გახარია, სამთავრობო პროგრამით, როდესაც ის საქართველოს პარლამენტის წინაშე იყო წამდგარი, ეს ეხებოდა 20 წლის ნოემბრის ისე ვთქვათ პერიოდს, მთავრობის დობის გამოცხადების მიზნით, სწორედ მაშინ იყო განაცხადი პირველი გაკეთებული, რომ 2024 წლისათვის საქართველო განაცხადს გააკეთებდა ევროკავშირში გაწევრიანებისათვის. სამწუხაროდ იმ ტრაგედიამ, რომელიც უკრაინაში არის, ეს შესაძლებლობა რეალურად გაცილებით უფრო დააჩქარა და ძალიან ძნელია, როდესაც ქართული სახელმწიფო და ჩვენი ხელისუფლება რეალურად არ იყენებს ამ საშუალებას. ამიტომ, როდესაც ჩვენი პროგრამა პრინციპი სწორედ ამ მიმართულებით არის ოღონდ გაჯერებული, უფრო მეცადგოთ ევროპული საქართველოს ევროპული მომავლისათვის, ევროპული კეთილდღეობისათვის, ესე ქვია პროგრამას და ეს არ არის რაღაც აბსტრაქცია და თეორი მანანა, ძალიან მარტივად რო ვთქვა, პირობითად პროგრამის ძირითად ნაწილი სოციალურ-ეკონომიკურ თვალსაზრისით არის წარმოდგენილი და ეს ნაის ნაწილი, მოდი ესე დავარქვათ, ერთგვარ სოლიდარობის ესე ვთქვათ ნაწილი არის. ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს ამ ნაწილში, სოციალურ ნაწილში წარმოდგენილი. პარტია მაიღო გარკვეულწილად გენის სოციალ-დემოკრატიის თვალსაზრისით, თამასაც აქვს თავის მიზნები, იმიტომ რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გარკვეული კაპიტალი ქვეყანაში არის დაგროვილი და ბუნებრივია სამართლიანად უნდა იყოს ეს გადანაწილებული, მათ შორის შვიდობის უზრუნველყოფისათვის, იმიტომ რომ რამდენი თან უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ შვიდობაზე, შვიდობა მაშინ არის ყველა პასუხის როკითხოთ, რომ და შვიდობა, შვიდობას აქვს პოზიტიური და ნეგატიური ესე ვთქვათ მხარეები. პოზიტიური შვიდობა არის მაშინ, როდესაც სამართლიანობა, როდესაც ადამიანის სოციალური უსაფრთხოება გარანტირებული არის, მაგალითად სამუშაო დაზღვევასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი გვეკამათება. ამ დროს, როდესაც ევროპულ კეთილდღეობაზე ვსაუბრობთ, ყველაფერი არის ძალიან მარტივი. ეს არის ის, რაც ჩვენ მოვიფიქრეთ.
ანუ ამ შემთხვევაში პოლიტიკურმა სუბიექტმა გახარია საქართველოსთვის, არამედ ეს არის პრაქტიკა, რომელიც წლების განმავლობაში, ათეული წლების განმავლობაში ევროპული პრაქტიკა მოდი ასე დავარქვათ, იმიტომ რომ სამუშაო დაზღვევა არის ძალიან მნიშვნელოვანი 5-6 თვის განმავლობაში ადამიანებს უნდა ჰქონდეს სოციალური უსაფრთხოება დაცული ისეთი, რომ შემდგომი ეს თქვა პერიოდი თავის ცხოვრების გარკვეული მომავლის ეს თქვა პერსპექტივა გაცილებით უკეთესად ჰქონდეს წარმოდგენილი. ძალიან ბევრია ამ მიმართულებით ეს თქვა ჩვენს პროგრამაში წარმოდგენილი და ამ ყველაფერს აქვს ძალიან მარტივი მიზეზი. ეს არის ერთი ნაწილი, როდესაც რაღაცა ტიპის ეს თქვა დაპირებებს იძლევა, მაგრამ მეორე ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვინ იძლევა ამ დაპირებებს, ამ შემთხვევაში ეს პოლიტიკური სუბიექტი, რომელსაც ჩვენ წარმოადგენთ, ანუ პარტია გახარია საქართველოსთვის, არის ის პოლიტიკური სუბიექტი, რომელმაც უკვე ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მიიღო გარკვეული გადაწყვეტილება, მათ შორის საპენსიო ინდექსაციასთან დაკავშირებით, როდესაც რაღაც დონეზე ამოთ რომ 25 წელს პირობითად გაიზრდება პენსია 200 ლარი და შემდეგ კანონით იქნება ეს განსაზღვრული, ანუ იმაზე კი არის თემა, მთავრობაში იკრიბება არჩევნების კალენდარში ხედავს და 25 ლარი უმატებს პენსიონერებს პენსიას, არამედ კანონით იქნება განსაზღვრული და ეს როდესაც რაღაცა ინდიკატორებს ამბობენ ამ მიზეზით, რა გარემოებებით, რა ესე ვთქვა საფუძვლებით შეიძლება ეს პენსია გაიზრდოს და ძალიან მარტივი ქვეყანაში ეკონომიკური ესე ვთქვა ზრდა თუ იქნება, ბუნებრივია რა თქმა უნდა საპენსიო ნაწილსაც ეს ეკონომიკური ზრდა უნდა შეეხოს. ამიტომ ძალიან მარტივად რომ ვთქვა, ჩვენი პროგრამა, რომელიც ამ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან არის წარმოდგენილი, ჩვენი ამორჩევლებისათვის არის აბსოლუტურად ევროპული პრაქტიკის გამოწვეული, მათ შორის მეცაც გეტყვით ეს სოციალური უზრუნველყოფის ნაწილი, ის კი არის, რომ ჩვენ ასე გვინდა და სხვა დასაკვირველი ჩვენ ასე გვინდა, მაგრამ ამავე დროს ეს არის ვალდებულება, რომელიც ჩვენ სხვადასხვა შეთანხმებით, მათ შორის დასაცირების ეს უკვე ხელშეკრულებით გვაქვს გათვალისწინებული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმისთვის, რომ ადამიანებს ამ ქვეყანაში შეექმნეს სამართლიანობის განცდა, ივისთვის მათ შორის რომ ადგილზე ქვეყანაში ისე კი არა მხოლოდ აგრესორის წინააღმდეგ რაღაცეები ისე ვთქვა თავი დავიცვათ, არამედ ქვეყნის შიგნით შეიქმნა სამოქალაქო მშვიდობა. კი ბატონო, შემიძლია კითხავს გადავიდეთ. ქალბატონო, თქვენ ახსენეთ მძიმე დიქტატურის ნიშნები და დასაწყისშივე გადაცემის დაწყებამდეც და კიდევაც ბატონო ჯერ მაგიდასურებს პატივის თემას პიროვნულს. ძიმე დიქტატურის ნიშნებზე როცა საუბრობთ და ჯერმალანანიძე ყავთ საპარლამენტო კანდიდატი, აქ არ არის სახელმწიფო გვარზე ლაპარაკი, ალბათ სწორად გამიგეთ, რასაც გულისხმობ, იმ გუნდის წევრი, რომელიც ამ დიქტატურას, თქვენი შეფასებით დიქტატურას, მოკლედ ეწეოდა. ასევე თქვენ პროგრამაში საუბარია იმაზე, რომ ახალი კადრების მოძიებაზე, ახალგაზრდების მაქსიმალურ ჩართვაზე ხართ აქცენტირებული. ამ მიმართულებით მაინტერესებს პარტიაში რა რესურსია ამ დროისთვის, იმიტომ რომ თქვენ პრინციპში არ ხართ ახალი სახეები. კიდევ აბსოლუტურად გეთანხმები. შეიძლება რაღაცნაირად პრეტენზია მქონდეს ამ ნაწილში. ხო, ახალი სახეები არ ხართ და ამიტომ მაინტერესებს თქვა, დრო არ ქონდა პარტიას იმისთვის, რომ თუნდაც არჩევნებს სიებში ეს ახალი სახეები წინაპლანზე ყოლო და თუ რა გასვლები გაქვთ სამომავლოდ და როგორ გეგმავთ ამ ყველაფერს. ძალიან მარტივად რო ვთქვა, ყველაზე მთავარი ნიშნული ინდიკატორი ბუნებრივია არის მათ შორის სახელმწიფო გამოცდილებების, ხო, ეხლა როდესაც რაღაც ნაწილი ადამიანების ბუნებრივია გადაწყვეტილებას ღებულობს, მაგრამ ძალიან ხშირად მაშინ ვახსენე, რომ ჩვენი დაპირებები არ არის რაღაცა ის ნაწილი დაპირებების, რომელიც თავის დროზე თუნდაც საწყის ეტაპზე გარკვეული გადაწყვეტილებები მათ შორის თავრობიდან არ მოხდა. მე აბსოლუტურად გეთანხმები, მე არავარ ბუნებრივია რა თქმა უნდა ახალი სახე, მე ვიყავი ახალი სახე მას როდესაც ქართული ოცნების დეპუტატი ვიყავი, მაშინაც და მანამდე საკუთრა აქტიურად ვიყავი საზოგადო პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართული და მეც ვიდოდი დიდი ხანი ვაგრძელებს აქვს ყოველ შემთხვევაში პირველი აქტიური საზოგადოებრივი პოლიტიკურ ცხოვრებაში ჩართული. რაც ეხება ბიოგრაფიულ ნაწილას ადამიანებს, ბუნებრივია რა თქმა უნდა ყველას გარკვეულწილად თავის პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე ქონდა გარკვეული შეხება სხვადასხვა დროს და შესაბამისად ის გამოცდილებები, რომელიც ამ ადამიანებს აქვს დაგროვებული, ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ავიწყდება თქვენ ბატონ ჯემალთან დაკავშირებით რა ტიპის ეს უფრო პრეტენზიები ქონდა. არა, პრეტენზიები არ არის, ასე ვთქვი, როცა დიქტატურა, მძიმე დიქტატურა ახსენეთ, მოიხსენე, რომ გუნდის წევრი ბატონ ჯემალი. ბატონ ჯემალი, რა დაგონკრეტებას გავაკეთე? ძალიან ბატონ ჯემალი. მე ვიცით, რომ პირველად პარტიული გავხდი 2021 წელს, მანამდე არც კომუნისტურ პარტიაში, არც ასეთ პარტიაში არ ყოფილიყო, მე შეიძლება ნაციონალური მოძრაობის პერიოდში ვმუშაობდი მერიაში, მაგრამ ყველა მისის მე პარტიული არ ყოფილიყო და მე მქონდა საფინანსო სამსახურის უფროსი და ეს თანამდებობა ისეთ იყო, რომ ამ პოზიციაზე ვყოფს პარტიულ დავალებებს ვერც მისცემდნენ, იმიტომ რომ ფუნქციურადი ესეთი საქმე იყო, მაშინ მე უნდა მოუწყვეტილიყავი ამ საქმიანობას. მე შემიძლია დაგიდასტურო თუ ასეთი პრეტენზიები მიმართა ოფიციალურად ნაციონალურ მოძრაობას, რომ დამიდასტურო მე ვიყავი თუ არა პარტიაში და როდის გავედი პარტიიდან. ასე რომ ეს მაშინაც დაფიქსირდა 2021 წელს, როცა მე ამ პარტიაში გამოვშვი, ნუ ტელევიზიამ ასე შეფასებისა, რომ ყოფილი
ნაციონალური მოძრაობის წევრი და მე არ ყოფილვარ წევრი, რომ ყოფილიყავი. გატანჯება ქალაქის მერია. საფინანსო სამსახურის წევრი. ასეთი მოწყობა არავის არ უთხოვია, რომ საფინანსო სამსახურის უფროსი უნდა იყოს იმ შემთხვევაში, თუ იქნება პარტიის წევრი. ასეთი მოთხოვნა არ ყოფილა, ნამდვილად. დაიმედეთ. დიქტატურის პირობებში, როგორც კანონით დასრულებული, ასე არკითხებდა საკრებულო, რომლის წევრი თქვენ შეყავით, ვასრულებდი იმას და არავის ახლა იქ პროტესტი. გატანჯება პენსიების ნაწილზე მინდა კითხოთ, ქალბატონ ნინო რასაც საუბრობდა. ორას ლარიანი ზრდა, არიან პარტები, რომლებიც 1000 და მეტ ლარიან ზრდას პირდებიან. თქვენ როგორც ფეროს სპეციალისტ ამ ხრივ რა რესურსი აქვს ქვეყანას იმისთვის ახლა და როგორ აპირებთ აი ამის ცხადია თუ კი მოგეცემათ ამის საშუალება და მანდატები, რომ ეს განახორციელოთ რეალობაში და რა გათვლები აქვს პარტიას ამ მიმართულებით? საკმაოდ პარტიას კარგი სოციალური პაკეტი აქვს, არის პენსია, საპენსიო. ჩვენ გვაქვს საპენსიო მატება 200 ლარი და ყოველ მომდევნო წელს 100 ლარიანი მატებით, ესაა ჩვენი ძირითადი პოლიტიკა. დღევანდელი მინიმალური პენსია, რომელიცაა დაგროვებითი პენსია, კიდე თავისებურად დანამატები ქეთება, რომლის მიხედვითაც პერსონალს უკვე პიროვნებას განსხვავებული პენსია ექნება. ამის რესურსი რა თქმა უნდა არის ის, რომ ქვეყანაში არსებული ბიუჯეტი, ფინანსები არაეკონომიურად, არაეფექტურად ნაწილდება და არის კორუფციის ბუდე. აი ეს კორუფციის ნაწილი არც კი ჭირდება იმას, რომ მოსახლეობამ ისწავლოს სოციალურად თანაბარ პირობებში და ესეთი ასეთი მომენტი არის, თუნდაც ის მინიმალური ხელფასი, ალბათ ვიცი თუ არ ვიცი, ჩვენს ქვეყანაში არის მინიმალური ხელფასი 4 ლარი და ბევრი რაღაც რეგულაციები, ადმინისტრაციული სასჯელი მიმულია მინიმალურ ხელფასზე. აი ამ სასჯელისთვის გამოიყენება 40 ლარი, ან ჩვეულებრივი 20 ლარი და სასჯელისთვის გადასახადი ჯარიმებისთვის 40 ლარი, რაც დამამცირებელია, სასაცილოა და საათში არ უნდა იყოს 4 ლარი. ჩვენ ვამოთ მინიმალური ხელფასი 950 ლარი, ეს არის 24-იან სამუშაო დღეში დაახლოებით 40 ლარი დღეში, რაც არც თუ ისე დიდი ხელფასია, მაგრამ ეს თვით რომ ამ პირობებში ეს მინიმალური უნდა იყოს, შევიდეს საკანონმდებლო ცვლილებაში, შესაბამისად ცვლილებები რეგულაციებში და ეს გახდება სავალდებულო კერძოსთვის, სახელმწიფოსთვის, ყველა სექტორისთვის, ვინც ამას მიმართავს. თუ ასეთ ნაბიჯზე აგადავთ, ჩვენ გვექნება რაღაც დაფარული ეკონომიკა, ჩილოვანი ეკონომიკა და ეს კორუფციის ბუდე, რომელიც შეიქმნა, აი ამასაც ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმები, როგორი უნდა იყოს, როგორ უნდა ვებრძოლოთ ამასთან. თავარი არის, რომ ამ ქვეყანაში დაესადგუროს სამართლიანობა. სწორედ ევროპის წერო ვამბობთ, ევროპულ ღირებულებას ვამბობთ, ახლა ევროპა ვამბობთ, იმიტომ რომ ახალავინ ქართულ ტრადიციას არავინ არ გვართოს, ეს უნდა ყოველას გასაგონოთ, იმიტომ რომ ქვეყანა მართლმა გუნდა ცოტა სხვაგვარად გამოწია თემებიდან, თუ ევროპაში შევა, ჩვენ რაღაცებს დავყარკავთ, რომელიც არათავისებად იქნება ჩვენი ქართული ტრადიციის. იგივე ოჯახი და რაღაცო, ოჯახი კონსტიტუციაში გვიწერია, თუ რას ნიშნავს ოჯახი და ვინ მოიაზრება ოჯახში, რომელი სუბიექტები და როდის იქნება ოჯახი შექმნილი. გარდა ამისა, ამავე კონსტიტუციაში, რომელიც უმაღლესი კანონია, კანონთა კანონია ქვეყანაში, გვიწერია, რომ ყველა ინსტიტუცია ვალდებულია ევროპული ღირებულება, ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცეში გაწევრიანებისკენ აკეთებდეს თავის გადაწყვეტილებებს, რომელიც ფაქტიურად უარყო ჩვენმა მოქმედმა ხელისუფლებამ. კიდევ ის დამატებას მინდა, 2024 წელს რომ ახალი პროგრამა, პროგრამაში შეიტანა სახელმწიფო უმცირესობა თავის გამოქმედო პროგრამაში და იქაც დააწერა ევროპული სტანდარტების სახელმწიფო მშენებლობისათვის კეთდება ეს პროგრამა, მაგრამ ბოლო ექსპერტი ისე წაიყვანა მოვლენები, მომენტები, რომ კლიმატ ევროპას დაგვაპირისპირა და ევროპის თანამეგობრობა როგორია? შვიდობიანი თანაცხოვრება, სადაც წინ წამოწეული ეკონომიკური და სოციალური კეთილდღეობა, წინ წამოწეული ადამიანის უფლებები და თავისუფლებები, სადაც კანონი არის უზენაესი საფუძველი იმისა, როგორ ვიყო. თუ სამართლიანი ქვეყანა გვინდა და თუ უკეთესი ქვეყანა გვინდა, უცხოელი ინვესტორის რომ მოვიდეს, მასაც სამართლიანი გარემო ჭირდება, რა რეგულაციებია, როგორია და რამდენად კანონიერად დაიბეგრებან, ვისთან ექნება მას ურთიერთობა. კერძო სუბიექტები გადაუჭყვეტავენ თუ კანონის ფარგლებში იმოქმედებს და დღეს ჩვენ მივიღეთ სულ ყოველ ბოლო ერთ წელიწადში გატარდა ქვეყანაში ინდაგვარი გადაწყვეტილების ცვლილებები კონსტიტუციაში, კანონებში, კონსტიტუციაში ვერა უფრო კანონებში, რომელმაც დააზარალა დემოკრატიული კუთხით დაწყებული საარჩევნო სისტემი, თუ სადღაც 53 უნდა მიიღო გადაწყვეტილება, ეხლა უმრავლესობაზე ჩამოიყვანეს, თუ სადღაც ადამიანის უფლებების დაცვა უნდა ყოფილიყო სუბიექტური გახადეს, ის ორგანიზაციები, რომელიც ვალდებულია კანონით ხელისუფლება გააკონტროლოს, ხელისუფლებაზე დამოკიდებული გახადეს, რომ აი თვითონ არ გაკონტროლდება. მივიღეთ კლასი, მივიღეთ ჯგუფი 20-30 კაცი, რომელიც კანონზე მაღლა დგას, ხელისუფლებაზე მაღლა დგას, მათ ვერავინ ვერ გააკრიტიკებს, დანარჩენი შეიძლება აკრიტიკონ და ეხლა პირიქით წამოვიდა არასამთავრობო, როცა
თავდასხმა გააკეთა ხელისუფლებამ და რაღაც გარკვეული აკრძალვები და ახალი წესები და რეგულაციების ამოქმედებით ხელი შეუშალა, ალტერნატივას შემოგთავაზა გამოყო 200 მილიონი ბიუჯეტი და არასამთავრობოს დააფინანსე ბიუჯეტი. ანუ თავრობა დააფინანსე არასამთავრობოს და გახადა სახელისუფლებო გუნდი უნდა გახადოს ისიც, ვინც იქნება ინიციატორი და დააკონკრეტა ეს ჭირდება კორუფციასთან ბრძოლისთვის. როცა მთელი სისტემაა შექმნილი კორუფციასთან ბრძოლისთვის, აი კიდე დააფინანსეს ბიუჯეტიდან ახლა, რომელსაც ხელისუფლება რა საკეთებს ამაზე თვითონაც საუბრობს და მისი ოპონენტებიც საუბრობენ რა მოსწონთ და რა არ მოსწონთ. ამის შესახებ უმჯობესია ვფიქრობ რომ ვისაუბროთ თქვენი პარტიის დაპირებებზე და გეგმებზე. საკმაოდ სწორად აღნიშნა ბატონმა ჯემალმა რომ სოციალურ პაკეტებს ძალიან მნიშვნელოვანი წილი აქვს თქვენს დაპირებებში. ეს საუბარი ასევე ხელმისაწვდომ საცხოვრის ახალ დაქორწინებულთათვის და ბევრი მსგავსი პროგრამა, ასევე მათ შორის სოფლების სრული გაზიფიცირება, ოცნების ქალაქის მოსახლეობის სრული დაკმაყოფილება, რაც სოფლება, რომელიც სახელმწიფო არის, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, არის დასასრულებელი, სადაც სახელმწიფო პოზიცია. ერთია, თქვა, მიზანშეწონილობის ნაწილზე ამ პროექტის და თავის დროზე რამდენიც იყო, თქვა, მსგავსობა სხვა შესაძლო გზებზე და ამაზე ბევრი მიმწერია სხვადასხვა სტუდიაში. კი ბატონო, წლების განმავლობაში ეს იყო პრობლემა, ეს გადაწყვეტილება არის მიღებული და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს ვალდებულება, რომელიც თავს ამ შემთხვევაში აღებული ადგილობრივებს ხო ხელისუფლებას დასთან უნდა ეს პროექტი გადახოთოს და სასახა. ამიტომ ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ შემთხვევაში მოდის, თქვა, პირდაპირობა ძალიან ღია როლი იყოს და ძალიან კაფეო ჩვენი პასუხი შესაძლოა რაღაც დონეზე მათ კონდეთ გარკვეული დაფწევის განცდა იმასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლების ცვლილებამ შესაძლოა მათი იმედების შემდეგ გარკვეულწილად გააჩერონ და ეს პროექტი იქნება შეჩერებული და შემდეგ გაგრძელება არ ექნება. ბუნებრივია, ამ ნაწილში აბსოლუტურად ყველას ვაძლევ პირობას იმისთვის, რომ ეს პროექტი შესაბამისად ბუნებრივია იქნება გაგრძელებული სასახა. ამიტომ ამადანაირად არის უფრო ცისი საფუძველი არ აქვს ხელისუფლების ცვლილების ესეთ ნაწილთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანი მათ შორის ჩვენს კლუბში მინდა გითხრათ რომ არის ორი მნიშვნელოვანი მიმართულება, თქვენ ახსენეთ სოციალური მიმართულება, ასევე უნდა დავიწყოთ გარემოს ცვლილებას მიმართულება, იმიტომ რომ როგორ არის რა უნდა იყოს ხო გარემოს დაცვის უწყებას გადაკვეთა ბოლო ანგარიშს რომელიც მეწყობის სასწრაფო ეხებოდა ყველაზე დიდი ნაწილი რეგიონებში სამწუხაროდ უბედურად უნდა ითქვას არის საჭირო ავტონომიური რესპუბლიკა. პრაქტიკულად პროცენტული მაჩვენებელი არის სადღაც 2-3 საქართველოს სხვა რეგიონზე ვთქვათ მეტი. ამიტომ ამ მიმართულებით ჩვენ საუბრობთ მათ შორის ადგილობრივ პროგრამაში ამ ნაწილზე და ეს არის აბსოლუტურად ისეთი საკითხი, რომელსაც ფუნდამენტურად უნდა მიუძღვეს ადგილობრივი ხელისუფლება. აქამდე მათ შორის მაშინდობესაც პირობითაც მეც ვიყავი მათ შორის ხელისუფლებაში, უნდა ითქვას ობიექტურად უნდა ვთქვათ, რომ რეალურად რეაგირების უფრო ფუნქცია ჰქონდა, ანუ მეწყერი იქნებოდა, ოჯახის არ ჰქონდა პრაქტიკულად საცხოვრისი და გარკვეული წილად შემდეგ ხდებოდა ამ ყველაფრის უფრო განაცხოვრება. იქედან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ ამან მიიღო სისტემური ხასიათი და გარდა ამისა მის სხვა მოპროვოცირებელი საშუალებები, მათ შორის ეს შენობლობით გამოწვეული უკვე სხვა რეაქციები, ამიტომ ჩვენ განახლებათ უკვე სხვა ენერგიაზე მნიშვნელოვან წილს სხვა თუთებში პროგრამაში და მათ შორის გაჭარის ავტონომიური რესპუბლიკა იქნება ერთ-ერთი მსხვილი ეს სხვა დონაციის განახორციელებელი ამ მიმართულებით, ამ ეგრეთ წოდებული მწვანე ეკონომიკის მიმართულებით, სწორედ აქედან არის გამოწვეული, რომ ესეთი ტიპის კლიმატური ცვლილებები გარკვეულად არ იქნება გამოწვეული, მაგრამ ვიდრე ეს პრობლემა არის და ეს არის შემდეგი 10-15 წლის პრობლემა, ხადია სამწუხაროდ და საუბედურო, ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა შეიქმნეს ადგილზე მნიშვნელოვანი ესე ვთქვა კომისია, ეს ხდება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ესე ვთქვა ნაწილში, თუ იქნება პირობითად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს ესე ვთქვა მიმართულებით, ეს კომისია უნდა არსებობდეს. ამ კომისიაში მინისტრია უნდა იყოს ჯავა ფუტკარაძე ან რაღაცა მინონი ჟარაძე, იმიტომ კი ამბობთ ოფსიდები არის, ну вот ამ კომისიაში პირველ რიგში უნდა იყოს მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პირები და ადამიანები, რომლებიც სპეციალისტები არიან, კვალიფიციურები არიან, რომლებიც მონიშნავენ წინასწარ ადგილებს იმისათვის, რომ პრევენციულად რაღაც ტიპის მონიზებები განხორციელდეს, რომ ეს რისკები იყოს შემცირებული. ეს წლების განმავლობაში არ ხდება და ეს არის ძალიან სამწუხარო. ბუნებრივია, ამიტომ აქ ფუნდამენტურად ორ პრობლემის მოგვარებაზე ვფიქრობ, ერთი რომ ეს კომისია იმუშავებს, ან კომისიაში პირობითად ინოჩხეტი არ იქნება, იქნება ქალბატონი ინოჩხობაძე პირობითად გეუბნებით.
და მეორე ეს არის მწვანე ეკონომიკა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. გეტყობა თუ ხეშერის ხელისუფლებაში ნაყოფირობთ, ეს კომისიის შექმნები აპრობირებული მეთოდია პრინციპი. სამარხამენტო კომისიები უმაღლეს საბჭოს კომისიები. და მეცნობრივი შეიძლება რომ კი მოგეცემა ადამიანის შემდეგ. ახლა ახალი ყავი ძალიან ძველ კომისიაში ამ თუ გითხარით, მე არ ვიქნები, იქნება მიმოჩხობა თუ პირობა. არ დაამართლეს კომისიაში ხალხი. ახლა რა მეთოდებით აპირებთ, რომ ახალგაზრდები ჩართოთ პოლიტიკურ ცხოვრებაში? ცხადია, შესაბამის ასაკს გულისხმობ, იმიტომ რომ აი კადრების მოძიება, ჩართვა და ზოგადად სამოქალაქო სექტორში და სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანი. ამას კეთახლებთ აბსოლუტურად რეგიონში. ის რაც ახალგაზრდები ცხოვრებაში შემიძლია გითხრათ, აი მაგალითად გერმანელები ძალიან ხშირად ადგილობრივი პოლიტიკოსები 90-იანი 90 წლის შემდეგ დაბადებული ახალგაზრდებს ეგვარად მოიხსენება, როგორც უკომპრომისო, ასე ვთქვათ, თაობას. ამიტომ ეხლა ეს ამ ნაწილზე, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგენთ საქართველოს დაკავშირებით, რომელიც წარმოგვიდგენთ ისე, რომ ეს რაღაც ფელაღებით, უხეშ ფორმებით, რაღაც ეიდიებით, ეკონომიკური საქართველოს, ბუნებრივია, მე მეცაც გეტყვით მათ შორის ამ საპროტესტო ტალღამ, რომელიც წელს იყო მარტი აპრილის თვეში და დაახლოებით რამდენად დიდი ამათი ინტერესი ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების მიმართ. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ამ თაობის მე მაშინ ვფიქრობ და ეხლა კიდევ შემიძლია გავიმეორო, ეს არის თაობა, თქვენ ნახეთ რა რამდენიმე თაობა ნახეთ ჩვენ ქვეყანაში აქტიული, ეს იყო 90-იან წლების ბოლო, 90-იან წლების დასაწყისში, პრაქტიკულად შემდეგი 15 წელს როდესაც ეს პოლიტიკური კლასი იყო, შემდეგ იყო ვარდების რევოლუცია, ჩემი თაობა და აი ეს აღმოჩნდა რაღაცნაირად, ყველა რაღაცნაირად შემოვთვით, შემოვთვით ჯერჯერობით აი პოლიტიკურ ცხოვრებას და მინდა გითხრათ, რომ ეს ჯგუფი ადამიანებისთვის აი ამ თვეების გამყირეების დღეების განმავლობაში აქციას მართავდა, იმათ ბუნებრივია, რა თქმა უნდა, აქტიურად ისწავლავ შემდეგი 15 წლის განმავლობაში ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებას. კი ბატონო, ბატონო, როგორც ამაცნოასტროს რამდენიმე სიტყვით თქვა, პროგრამის დასაწყისში აქცენტი არის ადგილობრივი მთავრობის გამჭვირვალობაზე, ანგარიშის ვალდებულებაზე და ასე შემდეგ. თითქმის ყველა პარტია საუბრობს ამაზე, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს გამჭვირვალობა მთავრობის მხრიდან და ანგარიშის ვალდებულება, ესე ღია საზოგადოებისათვის რა ტიპის ურთიერთობას გულისხმობს და რა ტიპის გამჭვირვალობაზეა საუბარი? მოგესალმებით. ჩვენი გუნდის პრიორიტეტი იქნება მართველი კონტროლი პირველ რიგში, რომ მინიმუმი დავიყვანოთ რისკები კორუფციის, მაქსიმალურად ჩავწოთ თვითმმართველობა და უმაღლეს საბჭოს ურთიერთობა იყოს გამჭვირვალე. და ჩვენ გამომდინარე თავისთავად ყველაფერი იქნება ისეთ კონტროლის ქვეშ, რომელიც არ მისცემს ერთმანეთს სამსახურების ურთიერთობის შორის რამდენიმე პრობლემების შექმნას. თავისთავად ბიუროკრატიის შემცირება, რომელიც მისცემს ჩვენ მოსახლეობას უფრო ადვილად გადალახოს ის რაი გულისხმობა ბიუროკრატიის შემცირებაში, რა თქმა უნდა, კონკრეტულად როგიხათ, თუნდაც თვითმმართველი ბათუმის რეალობაში, ან უმაღლესი საბჭოს და მოსახლეობის ურთიერთობაში. კი ბატონო, თვითმმართველობის შემთხვევაში ბიუროკრატია ძალიან ბევრი არსებობს, თუმცა დაიღოთ სოციალური მხარე, თუმცა დაიღოთ ბიზნეს მხარე, აი მაგალითად 15-იანი პროცესებიანი წერილზე პასუხად 3 თვე 2 თვე ჭირდება. ეს ბიუროკრატია, რომელიც პრობლემას უქმნის და არა მარტო ბიზნესმენს, არა მარტო ბიზნესმენს და არა მარტო მოქალაქეს, ყველას სოციალურ დაუცველებს და მოსახლეობას პრინციპში. როგორ წარმოგიდგენიათ ამ ბიუროკრატიის შემცირება? კადრების თქვათ დამატებით ორგანიზაციებში, იმით რო თქვათ ნაკლები საბუთი დასჭირდებათ მოქალაქეებს ამა თუ იმ პროგრამაში ჩართვისთვის? საჯარო სექტორში არის პროფესიონალი თანამშრომლები, თავისთავად არის გადამეტებული თანამშრომლები, რომლებიც სამსახურებში დაგადიან, არის ესეთი პიროვნებებიც. აუცილებლად უნდა გაკეთდეს სექტორის დაიცხილოს, რომ მომსახურეობას, ადამიანების მომსახურეობას პროფესიონალიზმი გაუწიოს, არა ვიღაც ბიზნესმა მიდასრულებს და რომ მოყავს სამსახურეში. ჩვეულებრივი მოვლენა არის, როცა მე ვიყავ განცხადებას წერდა, პასუხს შეგაღებულობ, იმიტომ რომ ან ავიწყდება, ან არ აქვს პასუხი, ან ზემდგომი ვერ აქვს პასუხობას და აქედან გამომდინარე გასაგებია კონტროლის მექანიზმთან დაკავშირებით. უმაღლეს საბჭოს ორი გამოწვევა არსებობდა, ერთი საკანონმდებლო საქმიანობის წარმოება და მეორე მთავრობის კონტროლი. ეს ოთხი წელი უმაღლეს საბჭოსთვის ეს არის პრაქტიკულად აქტიური რაღაც ფუნქციაა და რეალურად ვერაფერი გაკეთდა. მეხედავ ისევ რაღაც სამართლებრივი ნორმები გააჩნდა, იგივე პროვიტ კომისიის, მათ შორის იგივე ინტერპელაციის და უმაღლეს საბჭოს წევრის კითხვის, მარტივად შემიძლია გითხრათ სტატისტიკულად რო შეხედოთ,
ყველაზე დიდი უმაღლეს საბჭოს წევს და შეიძლება როგორც შეიძლება დილა დააზიანოს მოკლედ აჭარის ცხოვრება ის ფორმა არის ყველაზე ხშირად გამოყენებული უმაღლეს საბჭოს წევრის კითხვა რომელსაც რაღაცა საგამოძიებო ზოგადად ფუნქცია ნაკლები აქვს და კონკრეტული უწყების შემძღვნელი ინტერპელაციისგან განსხვავებით არ არის მოსახსენებული მაგალითად უმაღლეს საბჭოს და არ არის წარმოსულ კონკრეტულ კითხვებზე პასუხი გასაცემი ყველაზე ბილ ფორმას 4 წლის განმავლობაში იყენებენ უნებრივია რა თქმა უნდა როდესაც კონტროლთან დაკავშირებით საუბრობ პირველ რიგში იმაზე რომ ის მექანიზმები სამართლებრივი რაც არის იყო აბსოლუტურად ყველა გამოყენებული ეს ერთი და მეორე ახალი დამატებითი მექანიზმების შექმნის და ამ მიმართულებითაც არის ძალიან ბევრი რამ გასაკეთებელი უნებრივია და მხოლოდ ამ ტიპის უბრალოდ ზედამხედველობაზე ლაპარაკი ამ შემთხვევაში გასაგებია ტურიზმის კუთხით რეგიონულ თანამშრომლობაზე წინდა გკითხოთ გამუდმების პრინციპში აჭარის ხელისუფლება და აჭარის დარგობრივი ორგანიზაციები აქცენტირებენ იმაზე, რომ გაზრდილია ტურიზმის მიმართულებით, ტურიზმის თანაკადი ამ ხრივ კარგი მდგომარეობა, კორონას გავლენის შემდეგ მოახერხეს რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. ბატონჯება, თქვენი ხედვები გვაინტერესებს, პარტიის ხედვები, რა მიმართულებას ხედავთ და როგორ გააზრდით კიდევ უფრო ან განავითარებთ ეს თუკი მოგეცემათ სადღაც ეს შესაძლებლობა? რაკონ ჩვენ დაფრომედაც არ უნდა მოგვეც შესაძლებლობა ჩვენ რაცნებიც არ უნდა მივიღოთ ამ პროგრამას მაინც დავიწყეთ ის ინიციირებას და მივიღოთ ხოლმე ამდე რომ წამოვიდეს ვინც იქნება ხელისუფლება თუ ჩვენ არ ვიქნებით მიიღოს ეს ფორმა ნუ ტურისტთან დაკავშირებით თქო უნდა ბევრი ამკეთება რეგიონში მაგრამ ფიქრობთ რომ ეს არასაკმარისია რადგანაც ისეთ ახალი ლოკაციების შექმნა და თუმცა თავისე კარგად არის ფიქრობთ რომ უნდა გააფართოვოს ხელისუფლება რეგიონისგან განსაკუთრებით ახალი ლოკაციების შექმნა მე გადავხედე აჭარის კარგო პროგრამას სადაც ტურისტთან დაკავშირებით ხარდაჭერა იყო და მინდა გითხრათ რომ აი 6 მუნიციპალიტეტი და ქედის რაიონი არ ამოხსენებული ანუ თითქოს აღმოჩნდა რომ ამ რაიონში რომელსაც ჩემი რაიონია ნამდვილად და იქ შეიძლება წარმოშობით უბრალოდ არ მოიდებნა ლოკაცია არა და არის უამრავი ლოკაცია სადაც შეიძლება შეიქმნას ის მინიმალური ინფრასტრუქტურა რომელიც თავისი ძალიან ბევრი საავტომობილო ფუნქციონირებს საჭიროებს მაგრამ ამ პროგრამაში აჭარის პროგრამაში არ არის ახლა ვითარდება ინდივიდუალურად ნაკლები ხელშეწყობი და ჩვენი თარა თავარი მიზანი ის არის რომ ვის დაინტერესებული იქნება ტურიზმის თუ ნებისმიერი სამეცნიერო სექტორით ამისათვის განვითარებისთვის შეიქმნა სტაბილური ფონდი თანადაფინანსების პრინციპით როგორც ამიღებული მაგრამ საკმარისი ეკლანდელი ფონდით არის 30 ადამიანი თუ ისაგებლეს 30 ცოტა 500-1000 ადამიანმა ვისაცაც ინიციატივა ვინც სტოპლიდან წამოვიდა ქალაქში რაღაცა მუშაობს არის მეორე ინიციატივა ნი არ აქვს რესურსები იმისათვის რომ რაღაც გააკეთოს აქ უნდა დაუდგეს ხელისუფლება გვერდით არა მარტო ტურიზმი, მხოლოდ ტურიზმი არაა საკმარისი. აქ უნდა განავითარო აგრარული სექტორი, აქ უნდა განავითარო სხვა საქმიანობას და ჩვენ გვაქვს პროგრამები, რომელთაც სტაბილურად 10000 ახალი სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას. ჩვენი პრინციპი ასეთი რომ მინიმუმ ერთი დასაქმებული ერთი ოჯახიდან. მეორე სხვა ქვეყანაში მიდის, მაგრამ სამუშაო სხვა რეგიონში მიდის. ჩვენი ქვეყანა ვართ, რომელსაც ბოლო 4 წლის განმავლობაში შევქმნით ის რომ 250000 ემიგრანტი ყოს ქვეყნიდან გავაქციეთ სამუშაოს მაძიებლის სტატუსის სამაგერად 200000 მეტი მიიღეს სხვა ქვეყნიდან რომლებმაც ჩვენთან გასწრეს დაიწყეს სამეწარმეო სექტორში აქტიურად ჩაერთნენ ეს კონკურენცია ერთია მაგრამ მეორე მხარეა რომ მოსახლეობა მოდის და პრეტენზიებს აცხადებს იქ გადასახადების გადახდას ახდება სალაურო აპარატების დადგმას არაა და გადამწელებადაც კი არის რეგისტრირებული ანუ ასეთი ვიღაც ხელისუფლებამ შეუქმნა ასეთი რაღაც და პირველი იმას გადასახადებს არ გადაიხადო ხოლო ვინც აქტიურად ჩართულია და სწილოს იმას განვითარებაში ხელშეწყობა არ აქვს ჩვენ მოხალახეებს რომ შევხვდით წირე ბიზნესის წარმომადგენლებს ასეთი ფაქტები დაფიქსირდა რაღაცის გამო დააჯარიმეს 3000 ლარი ვერ გადაიხადა გახდა 10000 ლარი გახდა 50000 ლარი დაუყადავეს ქონება და ახლა მუშაობს რომ 2-3 წელიწადში 5 წელიწადში ეს ვალები დაფაროს ხერხი არ უწყობენ განვითარებას არამედ ეძებენ როგორ დააჯარიმონ და განსაკუთრებით განსხვავებული აზრის გამო ვისემხრობის თუ წამოწება დაინახავენ სხვა პარტიებთან დაესწრებიან და მაშინ და დაუბლოკავენ დიდი ბიზნესის არაერთი დაბლოკეს და რომ ახლა მიმართათ მაყურებელს და უთხრათ რატომ უნდა გააფერადონ თქვენი საარჩევნო ნომერი. კი ბატონო. მადლობა. ვუყურო საარჩევნო ნომერი 25 ეს ახალი პოლიტიკური პარტია რომელიც ჩამოყალიბდა სამი წელი და პირველად ღებულობს საპარლამენტო და უმაღლეს საბჭოს არჩევნებში მონაწილეობას კი ხვალდა ჩვენ პარლამენტში დეპუტატები, აქტიური დეპუტატები, მაგრამ ეს არასაკმარისი იყო ყველა იმ პოლიტიკის გატარებისათვის და ჩვენ გვაქვს სტაბილური საგარეო და საშინაო პოლიტიკა. საგარეო პოლიტიკა ეს არის ევროპული ღირებულების ორიენტაციას ქართული ტრადიციების შენარჩუნებით, რა თქმა უნდა,
კეთილ მეგობრული ურთიერთობა და მოლაპარაკება ჩვენ ოკუპანტ ქვეყანასთანაც, რომ აი ჩვენ ვიღაცა მოგვაწერა ან ვიაწერა ომის გლობალური პარტია და ომის პარტიები და არავის არ შეს რუსეთთან და ვინმესთან ომი, მაგრამ არის გზები იმისათვის, რომ მშვიდობიანად მოაგოროთ ეს პრობლემა. საშინაო ბაზარზე გაძლიერებული სოციალური და ეკონომიკური პოლიტიკა, ღირსეული პენსია, ღირსეული სამუშაო ადგილი, მხარდაჭერა ახალ ოჯახებს, მხარდაჭერა ახალგაზრდობას და სტუდენტებს, სტუდენტი რომელიც დაასრულებს სწავლებას და ვერ ან დაბალანაზღაურებაზე მუშაობს, მას კომპენსაციის სახით 1 წლის განმავლობაში 950 ლარის თანა დაფინანსებას ის ჩამოყალიბდეს პროფესიონალ კადრად. უმუშევარი რომელმაც დაკარგა სამუშაო, მინიმალური ხელფასი 950 ოდენობით 6 თვით მხარდაჭერა იმისათვის, რომ შეიძლება შემთხვევაში ასეთ პიროვნებას ვალი აქვს ბანკის ესე რაღაცა და გაკოტრებისკენ ვარ წავიდეს, ქონების გაყიდვა არ მოუწიოს, სახელმწიფო უნდა აიღოს ვალდებულება დასაქმებაზე და უმუშევრის სოციალურ დაცვაზე. ჩვენ გვაქვს პროგრამა აჭარაში მინიმუმ 500 სტუდენტის გასწვრივი პროგრამის დაფინანსება, იქ არის სხვადასხვა ხარჯები და ჩვენ გვინდა რომ არა მარტო საქართველოს მიღებული ცოდნა, არამედ ევროპაში გამოცდილ უმაღლეს სასწავლებელში გაიარონ კვალიფიკაციები, მიიღონ ანაღაულა ჩვენ და ამ დამეკეთებული რომ აი 1 ჯერი 10 ჯერი ვაზიკი არ მიიწევა და რაღაც ნერგი ბოლომდე მიიყვე, თუნდაც სოფლის მეურნეობის განვითარება სანამ ის არწავა განვითარებულ დარგზე და მუდმივი კონსულტაციები ისათვის რომ ვასწავლოთ მოსახლეობას სამეცნიერო სექტორში ჩართულობა. Ну, класс, уамлай программа 30 წელს მოიცავს ჩვენი პროგრამა, გვიძლია საქართველოს და ყველა დათმობა, რომელიც არამხოლოდ გვიჭირო, მხარი ორი ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი გამო. პირველი რო აღმოსავლეთ პარტნიორებს ქვეყნებში ჩვენ დაუგროვდეთ როგორც ლიდერი სახელმწიფო და მეორე სამწუხაროდ ქართული ოცნების მიერ დაკარგული ფუნქცია სამხრეთ კავკასიის რეგიონში ლიდერის პოზიციასთან დაკავშირებით, ეს ლიდერის პოზიციას რეგიონში გვაქვს დასაბრუნებელი ერთის და მეორეს რეალურად გადის იმას, რომ ჩვენ აღვიქვენ ტერიტორიულ ქრიანობას, უქნებით გაცილებით უსაფრთხოდ და შესაბამისად უკეთესი კეთილდღეობა ევროპული ვარ. მადლობა, ნინო ცხეტია, გოჩა გუგუნავა, ჯემალ ანანიძე, გახარია საქართველოს წევრები იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. მადლობა, რომ გვერთით. ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს არჩევნები გაიმართება. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე რეგისტრირებული ამომრჩევლები აირჩევენ როგორც საქართველოს პარლამენტის, ასევე უმაღლესი საბჭოს წევრებს. შესაბამისად, ბიულეტენზე საარჩევნო სუბიექტი ორი განსხვავებული წერის სვეტად იქნება დატანილი. ამომრჩეველი არჩევს თითო სვეტიდან თითო სუბიექტს, ერთ საქართველოს პარლამენტისთვის, მეორეს კი უმაღლესი საბჭოსთვის. მოდი არჩევნებს არჩევნების საერთაშორისო უმაღლესი საარჩევნო კომისია. მასობრივად გამრავლებული მოვლენ წერები ანადგურებენ ვულებას მაქსიმალური ფერომონიანი წერსაჭერების გამოყენებით ვიბრძვით. დაზიანებს ბუნებაში განთავსებულ ფერომონიან წერსაჭერებს. მაგალითად, 185 მილიმეტრი ქერქიჭამი 1 გრამის ტოლის. ხოლო მეორად კი ფერომონიანი წერსაჭერები 25-40 კილოგრამს იჭერენ. წარმოიდგინეთ, რა ზიანს მიაყენებს მაგნარებს ის მიკროსკოპა. ერთი დაზიანებული ფერომონიანი წერსაჭერი რამდენიმე ათასი მილიმეტრი წერის გამრავლებას აღწევას ნიშნავს. მოუარე გარემოს და ინდივიდუალურ მომავალზე. აჭარის სამხედრო სააგენტო 2024 წლის 26 ოქტომბრის საქართველოს პარლამენტისა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს არჩევნებისთვის უმაღლეს საარჩევნო კომისიაში ფუნქციონირებს ცხელი ხაზი. არჩევნებთან დაკავშირებულ ნებისმიერ საკითხზე ინფორმაციის მიღება შეგიძლია ნომერზე დარეკვით 0800 00 00 10. ბათუმის მერია აცხადებს კონკურს წელ აბუსერიძის სახელობის სტიპენდიის მიღების მსურველთათვის. კონკურსში მონაწილეობა შეუძლიათ ბათუმში რეგისტრირებულ და უცხოეთის უმაღლეს სასწავლებლებში ჩარიცხულ სტუდენტებს. განცხადებების მიღება იწარმოებს პირველიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით. კონკურსის პირობები და განაცხადის ფორმა იხილეთ ბათუმის მერიის ვებგვერდზე. 28 სექტემბერს სოფთან ბრძოლის მსოფლიო დღეა. სოფთათის ეროვნული სააგენტო შინაური და მიკეთებული ცხოველების უფასო ვაქცინაციას ჩაატარებს.
აქციის ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით გაიმართება. ინფორმაცია ვაქცინაციის ბუსტერის შესახებ იხილეთ სოფისის ეროვნული სააგენტოს ვებსაიტზე. სოფის საშიში დაავადება, რომელსაც დაავადდება როგორც შინაური და გარეული ცხოველი, ისე ადამიანი. ინფექცია სწორდება დაავადებულ ცხოველთან კონტაქტით. Ასევე დაიცავის საკუთარი და სხვის სიცოცხლე. სოფის პრევენცია შესაძლებელია ვაქცინაციით. 2024 წლის 26 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის არჩევნები გაიმართება. თუ თქვენ იმყოფებით საზღვარგარეთ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად საჭიროა იმყოფებოდეთ საქართველოს საკონსულო აღრიცხვაზე ან იყოთ რეგისტრირებული საზღვარგარეთ საქართველოს მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. თუ არ ხართ საქართველოს საკონსულო აღრიცხვაზე ან არ გაქვთ რეგისტრაცია საზღვარგარეთ, 2024 წლის 7 ოქტომბრის ჩათვლით უნდა გაიაროთ რეგისტრაცია შესაბამის სახელმწიფოში შექმნილ საუბნო საარჩევნო კომისიაში. საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობაში ან საკონსულო დაწესებულებაში. საარჩევნო უბანზე მისვლისას თან უნდა იქონიოს საქართველოს მოქალაქის პირადობის მოწმობა ან პასპორტი. წენჭისყრა შესაბამისი ქვეყნის დროით 8 საათიდან 20 საათამდე გაიმართება. თქვენი საარჩევნო უფლებების ან არჩევნების შესახებ ნებისმიერ საკითხზე დაგვიკავშირდით მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან, ჩვენი ვებგვერდის ან სოციალური ქსელის მეშვეობით ან დაგვირეკეთ +9 5 32 42 51 0051. სესკო არჩევნები საერთო საქმეა. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში კოალიციას ცვლილებებისთვის ლიდერები ლევან გორგელაძე, მირდატ ქამადაძე და თემურ გორგაძე ისაუბრებენ თავიანთ წინა საარჩევნო პროგრამაზე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა დაეცემას ჩვენებზე. როგორც ყველას დასაწყისში თქვენს მოგცემთ საშუალებას, რომ მიმართოთ მაყურებელს და თქვენი წინა საარჩევნო პროგრამა გააცნოთ. მადლობა მესამე მაყურებელს, მადლობა მიწვევისთვის. ეს არჩევნები რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ამაზე ქართული საზოგადოება შეთანხმებულია და ქართული საზოგადოება ასევე შეთანხმებულია, რომ ქვეყანას ჭირდება რეალური ცვლილებები. ასევე ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ევროპულ მომავალზე, ევროპა ჩვენთვის არ არის რაღაც გეოგრაფიული ადგილმდებარეობა და ევროპა არის სხვანაირი პოლიტიკური თამაშის წესები და ზოგადად სხვანაირი ცხოვრების წესი. ევროპა არის ადგილი, სადაც შეთანხმებებს პატივს ცემენ, განსხვავებულას პატივს ცემენ, სადაც არსებობს ძალაუფლება დეცენტრალიზებული და არ არის ერთი ადამიანის ხელში თავმოყრილი და სადაც არსებობს სამართლიანი თამაშის წესები. ასე წარმოგვიდგენია ჩვენ ევროპა. ევროპაში არ გველია მხოლოდ ამა თუ იმ პარტიის თუ ამა თუ იმ პოლიტიკოსის სახელი და გვარის გამო, ევროპა არის მართლაც რეალური ცვლილება, რომელიც მოუტანს ამ ქვეყანას ძალაუფლების დეცენტრალიზაციას და სამართლიანი თამაშის წესებს. თუმცა ჩვენ ყველას გვეცოდინება, რომ ბათუმში ბათუმელების ამ ქალაქის საქმე ბათუმელების გადასაწყვეტია, ხულოში ხულოელების, შუახევში შუახეველების, ქედაში ქედელების, ხელვაჩაურში ხელვაჩაურელების, ქობულეთში ქობულეთელების. ჩვენ უნდა მივიღოთ მართველობის ასეთი მოდელი. სხვა დანარჩენი დაპირება, რომელიც ჩვენ გვესმის სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებისგან, მაღალი პენსიები, მინიმალური ხელფასი და რაღაცა მსგავსი განცხადებები, ჩვენ პირადად მე მიმაჩნია აბსურდად, არასწორო დაპირებად და ამორჩევლის შეცდომაში შეყვანად, თითიდან გამომდინარე, რომ იმისათვის, რომ ჰქონდეს მაღალი ხელფასი, იმისათვის, რომ იყოს ამ ქვეყანაში მაღალი პენსია და ეკონომიკური ადამიანები შეძლებულად ცხოვრობდეთ, ამას სჭირდება პირველ რიგში ქვეყანაში ეკონომიკური ზრდა. ეკონომიკური ზრდა, რომ ჰქონდეს მოქალაქეებზე კეთილი დღეების ასახვარო შეძლოს ამ ეკონომიკურ მასდამ, ამას სჭირდება სამართლიანი თამაშის წესები, ანუ თავისუფალი მართლმსაჯულება გვჭირდება ქვეყანაში, იმიტომ რომ თუ არ არსებობს სამართლიანი წესები და არ არსებობს მართლმსაჯულება, ყოველთვის გამოჩნდება ვიღაც ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს კანონზე მაღლა დააყენებს და თუნდაც ამ ეკონომიკური ზრდით მოტანილ სიკეთეებს სხვანაირად წარმართავს, ვიდრე ის უნდა წარიმართოს და სამწუხაროდ ამ ქვეყანას თავის დამოუკიდებლობის ისტორიაში დღემდე ყოველთვის ჩდებოდნენ ადამიანები, რომლებიც ამათ იმ დროს თავს კანონზე მაღლა აყენებდნენ და განსაკუთრებით ამან თავი იჩინა ბოლო წლების განმავლობაში. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩნია, რომ პირველი და მთავარი, რაც ამ ქვეყანაში უნდა შევძლოთ, ჩვენ გამარჯვებისთვის ვიბრძვით, იმიტომ რომ ძალაუფლება რეალურად გადაეცეს ხალხს. თუ გადაწყვეტილებების მიღებაში, როგორ მართოთ ჩვენი ქალაქი, ჩვენი რეგიონი, ჩვენი ქვეყანა საბოლოო ჯამში, ფაქტიურად ადამიანები არიან ჩართული და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღება საზოგადოების ფართო ჩართულობით, ასეთ ქვეყანაში რისკი კორუფციის ნაკლებია, რისკი შეცდომების ნაკლებია, თუმცა ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ხარბიძები არ იარსებებს, ნებისმიერ რეფორმას, ნებისმიერ
საქმე შეიძლება ახდეს ხარვეზი, მაგრამ საჯაროობა პოლიტიკის სწორედ ამას აზგულს, რომ ეს ხარვეზი დაუყოვნებლივ იქნას აღმოფხვრილი და ეს არ გადაიზარდოს რაღაც ქრონიკულ დაავადებაში, რომელიც ამ ქვეყნისთვის უცხო არ არის პოლიტიკაში. შესაბამისად, ეს არის ჩვენი მთავარი განაცხადი და დაპირება, რადგან ჩვენი ბუღალტერია, რომელსაც პირდებიან სხვა პოლიტიკოსები, რომ ამდენი პროცენტით იმას გავზდით, ამდენით იმას და ასე ვიზანთ, ეგ შეუძლებელია თუ ქვეყანაში პირველ რიგში არ დამყარდა სწორი წესრიგი და მართსაჯულება არ მოქმედებს. ეს შეუძლებელია თუ ადამიანებს არ ჩავთავთ გადაწყვეტილებების მიღებაში და თუ ჩვენ პირველ მთავარ რეფორმას ამას განვახორციელებთ, ამას პირდებით ჩვენ ამორჩეველს, ეს არის მთავარი წინგადადგმული ნაბიჯი, რომელიც პირდაპირ აღებს ევროპის კარს, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, თუ ეს ორი ძირეული რეფორმა არ განხორციელდა, ჩვენთვის ევროპის კარი არ გაიხსნება. და ჩვენ მთავარ დაპირებად სწორედ ეს გვაქვს, რომ ამ ქალაქის საქმე ამ ქალაქელებმა უნდა გადაწყვიტონ, ამ რეგიონის საქმე ამ რეგიონის მოსახლეობა უნდა გადაწყვიტოს და ცენტრიდან იმის განსაზღვრა, თუ როგორ იცხოვრონ ადამიანებმა საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში თუ მუნიციპალიტეტებში დაუშვებელია. ამ ეს ქვეყანა დღემდე, აი აქამდე მოიყვანა, ამის წიქეთ, ამაზე სწრაფად ვერ განვითარდით და ჩვენ მიგვაჩნია, რომ თუ მაქსიმალურად ადამიანები ჩავერთვებით და აიღოთ პასუხისმგებლობას, უბრალოდ იმ გარემოზე, იმ ქალაქზე, იმ მუნიციპალიტეტზე, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ეს სწრაფი ეკონომიკური განვითარების წინაპირობა პარალელურად როცა გაქვს ქვეყანაში სამართლიანი თამაში წესები. დეცენტრალიზაციაზე კიდევ უფრო დეტალურად აუცილებლად კითხავთ. ინფორმაცია, რომელსაც დღეს ავრცელებს ინფო-9, ნიკამელიას ხარჯებთან დაკავშირებით, პარტიის დაფინანსებაზე მინდა კითხოთ, $34,000 მხოლოდ Facebook რეკლამისთვის. მაშინ, როდესაც ეს ფინანსების გამჭვირვალობა და ზოგადად გამჭვირვალობა ძალიან ყბადაღებულ თემად იქცა მთელ ქვეყანაში ბოლო ერთი წლის განმავლობაში, შეიძლება ითქვას, ვინ დგას ამ ფინანსების უკან, ვინ არის თქვენი მთავარი დამფინანსებელი და რა ფინანსებს ფლობს პარტია, რომელიც ესეთ ამბიციურ დაპირებებს იძლევა? ჩვენ ფლობთ ფინანსებს, რასაც ვთქვა ფინანსებს, ეს არის აბსოლუტურად ლეგალური. არის გამჭვირვალე მათ შორის, ვისაც აინტერესებს და შესაბამისი უწყებები ამას აქვეყნებენ, მაგრამ ჩემი პერსონალური პოზიცია თუ გაინტერესებს, ჩემი მთავარი ერთ-ერთი დაპირება კიდე რომ შესაძლოა ხელისუფლება შეიძლება ასეთი ბუღალტერია უნდა მოცილდეს კიდე ამ საქმეს, იმიტომ რომ ხელი არავინ არ არის, ჩვენ კონსტიტუციით გვაქვს განსაზღვრული, არავინ არ არის ვალდებული ამ კითხოს თავის უდანაშაულობა. ესე იგი, მე არა ვარ ვალდებული ვიღაცის მკითხოს, საიდან აქვს შემოსავლები და მათ შორის თუ არსებობს რაიმე დანაშაული ამ ქვეყანაში, რომელიც მიუთითებს იმას, რომ ვიღაცამ არა უკანონო გზებით დაკარგა ფული, მოპარეს და აყაჩალეს თაღლითობის წარსვლას და ასე შემდეგ და ეს გამოძიების კვალი მიიყვანს ამა თუ იმ პიროვნებამდე თუ ადამიანამდე, შესაბამისად და დამტკიცდება, რომ რაიმე არის არალეგალური, ამაზე პასუხი უნდა აგოს ამ ქვეყანაში ყველამ, მაგრამ ის რომ ეხლა ჩვენ მე ვამტკიცო ეს დაკითხი, რომ საიდან მოქვს ეს შემოსავლები, ამის მტკიცება საჯაროდ არ ვაპირებ. გამომდინარე პირველ რიგში იქიდან გამომდინარე, რა პოლიტიკური მოცემულობას გვაქვს ქვეყანაში, იმიტომ რომ მე არ ვაპირებ გავცე მათ შორის ისეთი ადამიანის, რომელიც მხარში გვიდგას, მაგრამ იმიტომ რომ ხვალ სუსმა არ მეაკითხოს და გადასახადო არ მეაკითხოს და ასე შემდეგ. სუსი ასე ცუდად მუშაობს, ჩვენ ფიქრობთ, რომ არ ეცოდინება თუ ვინმე გასაცემია, მირდად თამადა. ესე იგი არსებობს სხვა გზებიც, რომ შესაძლებელია ადამიანს თუ უნდა რომ კეთილ საქმეს ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს ფარი დაუჭიროს და რაღაცნაირად გვერდში დაგვიდგეს, პირადად თუ ვინმე ამაზე საჯაროდ ვაცხადებ. თუ ხართ სურველები, მეგობრებო, შეგიძლიათ მოგმართოთ, მე ვიცო გაძლევთ პირობას, რომ იქნება ანონიმური თქვენი ვინაობა, თქვენი ოცნებაზე პასუხი თუ არ გადმუშავოს ამ შემთხვევაში. ეს არის შესაბამისად ნებისმიერი ხარჯი, რომელიც გაიწევა ჩვენ პარტიის მიერ წინასაარჩევნოდ, არის ლეგალური თუ ის რაიმე კანონს საწინააღმდეგოა, კეთილი იქნებოდ ამ ქვეყნის შესაბამისმა უცხებამ და დადო შესაბამისად კითხულობა. თუ კითხები არსებობს, თუ კითხები არ არსებობს, მაშინ შესაბამისად ეს კითხვა ქრისტესთან მოხდა. მე აქ იმიტომ ვარ, რომ კითხები დავსვა პატარა მიდათ. აი მე პასუხობ და პასუხობ. აი ერთი დახმარებული ამბავი ანა ციკლიზის განცხადებასთან დაკავშირებით, რომელსაც ნიკა გვარამიამ უპასუხა Facebook პოსტით, თქვენ თუ არა მიშესააკაშვილის სახელს ხართ ნაციონალური მოძრაობა, ხუთი ნომერი თუ არ ხართ ნაციონალური მოძრაობა? ალბათ ნაციონალური, მე აქ სერიოზულად საპარაკოთ ვარ მოსული და სერიოზულად საქმეზე ვისაუბრობ, სერიოზულად საქმეზე ვისაუბრობ, დაპირებებზე ვისაუბრობ, მომავალზე ვისაუბრობ. მე არ მაინტერესებს ნაციონალური მოძრაობის ქართული ოცნების თუ სხვა კონკურენტი პარტიის წარმომადგენელი თავის წარმოსახვებში როგორ გვიყურებს ჩვენ, ჩვენ გვაინტერესებს და ვხედავთ როგორ გვიყურებს საზოგადოება, როგორ ხდება საზოგადოება და 26 ოქტომბერი ამის ნათელი მაგალითი იქნება.
და გაინტერესებს ზოგადად ჩვენი პოლიტიკური ხედვები და მომავალი ვისაუბროთ ამაზე. თუ ჩვენ გვაინტერესებს ქართული ეკონომიკის პროპაგანდა, რომ ნაც ქოცკურ ჯგუფში გადავიდეს ზოგადად ქართული პოლიტიკა დღესაც. მე ამისთვის და დავა. ამაზე ბატონო, დეცენტრალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ამაზე შეიძლება ითქვას, რომ წლების განმავლობაში თითქმის ყველა პარტია საუბრობდა, ანუ მართალ პარტიასაც ერთ-ერთი ჰქონდა ეს სლოგანი ერთ-ერთი არჩევნების წინ, მეტი დეცენტრალიზაცია და ასე შემდეგ, ამ მიმართულებით გარკვეული კანონპროექტების გვინახავს და ასე შემდეგ. თქვენ როგორ წარმოგიდგენია დეცენტრალიზაცია, იმიტომ რომ ამ გადაცემაში ამ სტუდიაში ერთ-ერთი პარტიის ლიდერები საუბრობდნენ, რომ აი პოლიციის უფროსებიც უნდა აიჩნენ ადგილზე და ასე შემდეგ. რა ტიპის დეცენტრალიზაცია საუბარი და ჩვენ ძალიან ცუდი გამოცდილებაც გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ზედმეტმა დეცენტრალიზაცია მიგვიყვანა გარკვეული ტიპის სეპარატიზმამდე. წლების წინ რა გულისხმობს და რა საკანონმდებლო ჩარჩოებით აპირებს ამ ყველაფრის რეგულირებას. თუნდაც იმას, რომ უმაღლესი საბჭოსგან დამოუკიდებლად დეცენტრალიზებული იყვნენ თვითმმართველობები. ხო, უნდა აღინიშნოს თავიდან აუცილებლად ის, რომ პარტიები, ვინც საუბრობს დეცენტრალიზაციაზე, რეალური დეცენტრალიზაცია როგორ წარმოგვიდგენია, ხშირად არასაბუთებს და უახლოეს. ამიტომ თქვენ როგორ წარმოგვიდგენთ? ხო, ვაპირებ რომ გითხრათ. უახლოეს წარსულში არც მოსწრებია ამ ქვეყანას რეალური დეცენტრალიზაცია, რასაც ნიშნავს. ეხლა გეტყვით, რატო არ მოსწრებია. გამომდინარე იქედან, რომ ცენტრში მსხვდომი პოლიტიკოსები რო დათანხმდნენ ამ რეალურ დეცენტრალიზაციას, შემდეგ ის ტენდერები, რაც რეგიონებში წდება, ის რაღაც ათკატები იქედან ვეღარ განიკარგება და ვეღარ მოწდება ფული, ასე რომ ვთქვათ, მარტივენას. ჩვენი პარტია არის შეჯერებული ამ ყველაფერზე, ამას არ ვიძახით მხოლოდ მე, თემო, მირდატი და რაღაცა აჭარაში ან სხვადასხვა რაიონში აქტიური პოლიტიკოსები ჩვენი პარტიისა. ამაზე შეჯერებულია ჩვენი პარტიის ლიდერებიც და ამის თანხმობა პარტიაში გვაქვს და ყველაფერს გავაკეთეთ, რომ კოალიციური მთავრობის პირობებში შემდეგ ეს რაღაცა სისრულეში მოვაქციოთ და სხვების მხარდაჭერას მოიპოვოთ ამისთვის. ჩემი პარტიის ლიდერებზე რო ვთქვა მაგალითი და სხვა რო არ გადავიდე, ხო, რა ვიცი, ნიკამელია იქნება თუ ვინც იქნება, ჩემს მეზობელზე, ჩემს სოფლად ყოფზე კარგად არ იცის, ჩემს სოფელს რა საჭიროება უდგას ამ შემთხვევაში. რა ვიცი, ბათუმში თქვენს მეზობელზე უკეთ არ იცის რა საჭიროება დგას დღეს ბათუმში, ხო, რა ვიცი, სკოლა აშენდეს, ბაღი გარემონტდეს, კვერი მოეწყოს თუ რაღაცა სოფელში სათესი მასალა შეიძლება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა და ადამიანებს აქვს წმენა რეალურად დაკარგული, რომ ეს ყველაფერი შეიძლება სესრულეში მოვიყვანოს. წმენა აქვს დაკარგული, იმიტომ რომ ამის გამოცდილება არ გვაქვს. და მე დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა ამ 26 ოქტომბრის ცვლილებები აუცილებლად მოხდება, გამომდინარე იქიდან, რომ ხშირი შეხება გვაქვს ჩვენ ამ მრჩევლებთან, არა მხოლოდ ჩვენს ამ მრჩევლებთან, რაღაცა დეკლარირებულად არ ხდებით ადამიანებს, ხო, ყველას ხდებით და ის პროპაგანდა, რაც ქართულოსნებას ქონდა, არაფერი აღარ მუშაობს, ყველას წელში აქვს ეს ყველაფერი, ეს ყოველივე ამასულ და ცვლილებისთვის ყველა მზადა. ჩვენ მარტო ამაზე ველაპარაკებით. ველაპარაკებით, რომ ძალაუფლება უნდა გადმოგეცეთ თქვენ, გადაწყვეტილების მიღების პროცესში უნდა ჩაერთოთ თქვენ. გამომდინარე იქედა, რომ თქვენი ერთი ხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და თქვენ უბანში, თქვენს ქალაქში, თქვენს სოფელში გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ თქვენ და პოლიტიკოსი, რომელიც გაბედავს, რომ თქვენს გარეშე მიიღოს გადაწყვეტილება. თქვენ შემდეგ არჩევნებზე ახლავე თქვენი ერთი ხმა შეგიძლიათ, რომ გადაირჩიოთ. მაგალითი რომ მოგიყვანოთ, ეხლა ქობულეთიდან დელეგატი არის გია ჭყონია. რატო არის საპარლამენტო სიაში, იცი? იმიტომ რომ ქობულეთში არ არსებობს ტენდერი, რომელსაც გია ჭყონია არ ფიგურირებს. ამიტომ არის ის დაფასებული ამ შემთხვევაში ქართული ოცნებიდან. გია ჭყონიას შესახებ ბევრი ვიცით, ისიც ვიცით ამ ტენდერების მიხედვით, რამდენი აქვს მოპარული ხალხისთვის. და ჭყონი ახლა ვერ გიპასუხებ, ჯობია რომ არა, არა, მაგალითი მოგიყვანოთ. ხო, ეს პიროვნებებზე ნუ დავწრილმანდებით. თქვენ ამისთვის რომ ადამიანებს ეუბნებით, რომ თქვენ უნდა მართოთ, სწორად გავიგე? კი, თქვენ უნდა იყოთ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული. კი ბატონო, როგორ? იმიტომ რომ შესაძლოა ოპონენტებმა გითხრათ, რომ აი ჩვენ თავ
კრეებს საჯარო ბიუჯეტის საჯარო გახილვა ვიტარდება სოფლის კრებები ასე შემდეგ. თქვენ როგორ წარმოგიდგენია? გინახავთ ჩართულობა როგორია ამ ხრივ ადამიანების 2021 წლის თვითმმართველობის არჩევნები, ხო გახსოვთ მათში როგორ დასრულდა? მე არჩევნები მასწავლებელი. მაგას დავანებოთ თავი. ისიც ხო გახსოვთ რა აბსურდული მიზეზი მოიყვანეს და მოიყვანეს რომ რაღაცა საკრებულოში ადამიანებს აღარ უშვებენ მათთვის საკრებულოში რომ ადამიანებს უნდათ ჩართვა ამ პროცესში უნდათ რომ დაეცნო საკრებულოს ხომებს უნდათ რომ რა ვიცი როცა მიეცემა საშუალება და ელონერ ბოლოს და რაღაც თავიანთი აზრი დააფიქსირონ მაგრამ იქ ადამიანებს აღარ უშვებენ განა იმიტომ რომ რაღაც ავტორიტარული როცა რეჟიმი იქ რომ შეუშვენ ადამიანებს რაცა უნდა თქვა საბოლოო ჯამში რა ვიცი ჩაკუც და არკამენ და გაიტანენ იმ თემას და სწორთ მაგრამ ეს ზედმეტი თავის ტივილიც აცილებულია ხდებითა მე არ მინდა ისეთ ხდომაზე როცა უმაღლეს საბჭოს წევრი გავხდები არ მინდა ისეთ ხდომაზე შეცვლა ისეთი კანონის მიღება ხელისაწერო სადაც არ მეწოდინება ადამიანების უმრავლესობის აზრი რომ ეს მათ შეურულია ამას ვიძახიდან ქართული ოცნების პირობებში ამას ვერ ვხედავ. სამწუხაროდ ვერ წინა ხელისუფლების პირობებში ვერ ვხედავდით ამას. ამას ვამბობ ღიად. რატო გაგიკვირდეთ რა უთქვი? ხო, რა ვიცი. რაღაცა ისე შეგხედეთ, თუ მეგონა რომ გაგიკვირდეთ. ბატონთემურ ეკონომიკურ ზრდაზე საუბრობდა ბატონი მიტატი, მინდა რომ თქვენ ჩაერთოთ საუბარში, საუბრობდა იმაზე, რომ თავისუფალი მართვის საჯულება, კორუფციასთან ბრძოლა და ასე შემდეგ უკვე ეკონომიკის ზრდას გამოიწვევს. სოციალური აქცენტები მინდა რომ წამოვწიოთ წინა პლანზე, იმიტომ რომ მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის ეს ყველაფრის მიუხედავად მაინც არის ასე თუ ისე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. რა სოციალური დაპირებებით მოდიხართ თქვენ და თქვენი გუნდი? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. რაცები თქვენ მინდა მის გარდა დაგვიწერეთ მიყვარს თქვენ და თქვენ დასაწყისში ახსენეთ კვალიცია ფილებებისთვის. უნდა იყოს ფილებისთვის. ისე დავახსოვრეთ. არაფერს აღვიშვებ, დავახსოვრეთ. მე ვიმეგრეთ. მე ტიტრები შეგვიძლია აწევია. კვალიცია ფილებისთვის. სწორედ ტიტრი. აა. და გავყვები რაღაცეს მივალ მაქამდე და გავყვები რაღაცეს დეცენტრალიზაციას სხვა პარტიებს. მე ვარ გიჩი და ამ ქვეყანაში სადაც გიჩს ახსენებ, მოსწონს თუ არ მოსწონს, მინიმუმ ყველა მისის გიჩი კონკრეტულ რაღაც საკითხებზე რას ფიქრობს და შეიძლება არ მეთანხმებოდეს, მაგრამ ჩვენი აზრი ყოველთვის ყველა მოქალაქისთვის მინიმუმ ცნობილია. თუმცა ესეც დასაკონკრეტებელია რომელი გიჩი. გიჩი მე თავისუფლება ვიღა ზაფარიძე და კარტი. რომ ჩვენ გიჩის წარმომადგენლები ყავდა წინა გადაცემაში. ხო, ანუ საბოლოო ჯამში ერთია იდეოლოგიური ნაწილი, რომელიც თავად ის ხალხის მაგ რაღაცებს საუბრობს და ასე რომ იდეოლოგიაში ერთმანეთს დიდი დაკავება. ახლა დეტალიზაცია მოგხოვეთ მეც. განხორციელების ამბავზე თავბარი ჩაკვალეთ ორივე გიჩი ამ შემთხვევაში და ჩვენ გიჩელები მაგალითად დეცენტრალიზ ნაწილში ვემხობი სიტუაციაზე გეუბნებით ეკონომიკური დეცენტრალიზაცია ფაქტს მათ შორის და დეცენტრალიზაციის ის ნაწილია რომ მაგალითად ჩვენ კი თქვენ ცოტა არ დამეთანხმეთ როცა საუბრობთ რომ ზედმეტმა დეცენტრალიზაცია და არ დამეთანხმეთ და მაგის პასუხი უნდა იყოს მაგის მაგალითად ჩვენ საქართველოს მოქალაქეები თუ ვირჩევთ ბათუმიდან ჩვენი ქვეყნის პრემიერს და ასე მიძილა ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა ბათუმელებმა აიცოთ ჩვენი ქალაქის პოლიციის უფროსს და ამან რანაირად შეიძლება გამოიწვიოს რაიმენაირი სეპარატიზმი თქვენ არა სეპარატიზმი აფრანტემო დეცენტრალიზაციასთან ეგ სხვა რამე იყო და დაიზარდა ეს ყველაფერი და დაიზარდა და მე აპრიორი ესე მოხდება მე ვამბობ რომ კითხვა როცა უშენება ამ მომხდელოს მე თქვენ აი მარტივად მაგიტო ახსენეთ რომ ჩვენი ქალაქის პოლიციის უფროს ჩვენ თუ აიჭებთ მე და თქვენ ამას რა კაიშია პოლიციის უფროსი თქვენ წინა გირჩელებსაც კითხე ან სხვა გირჩელებს დავა კონკრეტებს რაც ბათუმელი უნდა იყოს აი სამ ბათუმელი მისთან არის. კი ბატონო. მე ვთქვი თუ აიცი. თან კახელ იქნება კახელი. თუ აუჩევს. თან გაჩიქნება სამი. ანუ მისთან აუჩევს ჩვენ მისთან ჩაჭიო ჩაკუდო იყო ჩვენი პოლიციის უფროსი. ის იქნება ჩვენი ქვეყნის ჩვენი აჭარის პოლიციის უფროსი. ასევე ხულოვნებით აირჩევენ თავიანთ პოლიციის უფროსს და სადღაც თბილისში სისტემისტი დამძარი ვიღაც ადამიანი, რომელსაც ჩვენ მინისტრებს ახით, ხოლმე ვიღაცას დანიშნავს, ხოლმე
ავტომატურად ინის წინაშე არის ხოლმე პარტიზანი. კარგი, მოდი კიდევ უფრო დეტალიზაციაში წავიდეთ. ხო, მაგრამ ახლა თქვენ წახვიდეთ დეტალიზაციაში, სოციალიზაცია, სოციალური პროგრამის დაუბრუნდებით. რა ტიპის არჩევნებზეა საუბარი, როდესაც საუბრობთ ავირჩევთ, იმიტომ რომ არჩევნები უკავშირდება ფულს, ეს ფული იხარჯება და ადამიანები თვითონ ამდენ არჩევნებს, ამდენ რეკლამას ჯობია რომ აი ეს ფული წაიღონ იმ სოციალურ პროგრამში, რომელიც შეიძლება მიიღოს. რაც ჩვენთვის ყველაზე საფუძველი ქვეყანაზე ამერიკის შეერთებულ შტატებში ხდება ხოლმე. დაახლოებით ამ ტიპის. არაფერი ფულთან ეგ არ არის კავშირი. ჩვენასაც ვატარებთ ახლა ქვეყანა, ამას საერთოდ არ ხვია არჩევნები. ამ შემთხვევაში ჩვენასაც ახლა ქვეყანა ვატარებთ, ეს არის რაღაცნაირად ჯიბრი ფულის, მედიის, ტელევიზიების და რაღაცა გადაგრეხვა ერთმანეთის. ჩვენ ხო, ანუ თქვენ თავი დაუძახეთ ნებისმიერ პარტიას, მე ყოველთვის მზადავარ და თავი რომელიმე პარტიის წარმომადგენელმა ახსნას რომელი პოლიტიკური იდეოლოგიის მიმდევარია, რა ვიცი, არ ვახსენებს სხვა პარტიებს. სპეციალურად, მაგრამ აი თქვენ სამისაღებად ერთი რომელიმე სხვა პარტია, რომელიც მემარცხენეა, მემარჯვენეა, ცენტრისტი არასდროს ეგეთი საქართველოს და არჩევნები ტარდება მაშინებისაც გამოკვეთილი იდეოლოგია გაქვს და რას ემხრობი ის. რა მონაწილეობ გამარჩევნებში? ჩვენ მონაწილეობთ, იმიტომ რომ ეს არის თამაშის წესები და ეს გინდა რომ შევცვალოთ და არა ამ თამაშში. და დავაუნებურად ერთობით ამ თამაშს. ბუნებრივია, სანაცვლოდ ჩვენ გვაქვს სლოგანი შევცვალოთ და არა ჩავანაცვლოთ. ანუ ჩვენ გვინდა რომ სისტემა შევცვალოთ და ჩვენ გვინდა რომ მაგალითად პოლიციის უფროსები არჩიოთ ჩვენ და არ დაგვინიშნოს თბილისში თუნდაც შენ რა მინისტრი ჩემი პარტიისაც რო იყოს, იმანდე ვერ დანიშნოს ბათუმში პოლიციის უფროსი. ეს გვინდა, მაგალითად გვინდა გადასახადის ის ნაწილი, რაც აჭარაში რჩება, გადაწყდოთ ჩვენ აჭარის ბატონის რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში მხდომმა იმ მომენტისთვის ადამიანებმა რაში დავხარჯოთ, ან საერთოდ რა პროცენტი ავკრიბოთ გადასახადების დამალებით მართველობებს გაუყოთ იმ თანხას, რაც აჭარის ავტონომიაში მოგროვდება თუ მხოლოდ მთავრობის ეგ თავარაუდოდ ხვალ მოხდება, ეგ თავარაუდოდ ხვალ ვერ მოხდება, იმიტომ რომ 27 ოქტომბრიდან ვერ მოხდება, ეგ 27 ოქტომბრიდან, მაგრამ საბოლოო მიზანი ჩვენი არის ის, რომ აი დაახლოებით შვეიცარიული მოდელი ქვია მაგას, ითარი კანტონები და ყველა კანტონი ასე ვთქვა თავის გადასახადოს თვითონ წვიდავს და პოლიცია. ოღონდ ეს 27 ოქტომბრიდან ვერ მოხდება, სპეციალურად აღარ მივედი. ცოტა მაინც მიტყვი მაგასაც. სოციალური პაკეტი ვერ გაიზ აი დღეს რაც ჩვენ გვაქვს, ყველამ კარგად ისწრო რომ რაღაცა არა არანაირი სოციალური პაკეტი ჩვენ არ ვაქვს არჩევნებისთვის, ადამიანებს აბანენ ბიუჯეტზე, შემდეგ ამას აშანტაჟებენ და ეუბნებიან რომ აი მე თუ არ მომცემ ხმას, რაღაც სოციალური ამას მოგიხსნი, იმას მოგიხსნი, იქ რომ ყავარ დასახმებული ქედან მოხსნი, აქედან გადახსნი და ასე. ეს არის სოციალური პაკეტი. სოციალური პაკეტი უნდა იყოს მორგებული ყოველთვის საჭირო ებაზე და არა სხვა რამეში, ანუ დაახლოებით სხვა არანაირი კომპეტენცია ან არანაირი მსაგრელი ადამიანის სხვა სიტყვაზე, რა ვიცი, მოხუცია თუ ახალგაზრდა, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თუ ამას საჭიროება აქვს და უჭირს, ამას უნდა დაეხმარო, თუნდაც ახალგაზრდა იყოს და თუ მოხუცია და არ უჭირს, ან უჭირს, იმას უნდა დაეხმარო. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ სოციალურ პაკეტს ეგრე არ გიძახთ, ანუ მაგალითად რომ ამოვიდი ახლა და მე ვთქვა, ანუ პენსია იქნება 5000 ლარი, ნებისმიერ ესეთი დაპირება, რატო 5000 და რატო არა 4400. იმიტომ რომ ყველა ეჯბრება ეს. ხო, მაგრამ ეს ისეა, ეხლა მე და ჩვენ კალკულატორი ერთი კონკრეტულ პარტიას აქვს 3500 ლარი. ანუ დაახლოებით რაც ზუსტად მახსოვს, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ 7500 პენსიონერია საქართველოში, 7500 გავამეროთ 3500-ზე, შემდეგ გავამეროთ 12000-ზე და ამოვშენთ რომ ეს ვინც დაპირდა იდიოტია, იმიტომ რომ ბიუჯეტის მინიმუმს 60% მინდის პენსია, მაგათი გაცილებთ. ეს რა კალკულატორი ჭირდება, მეტი 10 წელი და დაიღო და დაახლოებით. რა რატომ შეამოვნებით დაავალოდებით ნანად პენსიას? პენსიას უნდადენ. კარგი, მიდათმა. ეს რა უნდა უნდა. აბი არ მოწესდა თავისი ფრაზით. უბრალოდ თემას ვარობდნენ, ყავით ამას ეკებოდა ის ერთი ჩემი მოსაზრების გაჟღერება, თორე თქვენ კარგად ისეთ პირველად თავს ფრენს თემარე და ყველა კრიტიკული კითხვისთვის რომ ზად პირიქით. თოვნაც არის ჩემი მაქსიმალურად კრიტიკული კითხვები იყოს. საკითხად შეიძლება იმას ვთქვია, დეცენტრალიზაციის მეცნიერები მინდა შევავსო. ანუ საბოლოო ჯამში რა სამივიდა, ესე ბათუმელმა რომ კარგად გაიგონ. კვადაღებული თემაა ბათუმში აი მშენებლობების საკითხი, აი ჩაბეტონებული ქალაქი და არიან ადამიანები, ვინც ამის წინააღმდეგ გამოდიან. არიან ადამიანები, რომელსაც ეს საკითხი არ აღერთა ჩვეულებრივ საკითხად მიაჩნიათ, ხო? მაგრამ ეს საკითხი ყოველთვის არის პრობლემური რაღაცა საზოგადოების ნაწილში. ამიტომ ჩვენ მიგვეჩნიათ, მათ შორის დეცენტრალიზაცია, თვითმმართველობა ორდონიანი რო გავხადოთ. ჩვენ მიგვეჩნიათ, რომ მაგალითად იმ უბანში, რომელიც თქვენ ცხოვრობთ. ხო, იმ ადმინისტრაციულ საზღვარზე. კი ბატონო. მაღალი განაშენიანება იყოს და დაბალი განაშენიანება იყოს. თქვენ მოქალაქეებმა გადაწყვეტთ. და მხოლოდ აი რა გადაწყვეტილებაც იქნება, იმაზე არ დამორჩილება რომელიმე უწყება საგამონაკლისო წესითაც, კი ამის უფლება არ უნდა კონდეს.
ეს არის ცენტრი, ანუ ხალხის მმართველობაში ჩართვა რო. საფრთხეების და გეოლოგიის ნორმების დასკვნით. ეს მომისმენთ, ეს უსაფრთხოების და გეოლოგიის ნორმების დასკვნით მოხდება ეს საკითხი, ზუსტად, იმიტომ რომ აქ საკითხი ხანაირად ხდება. უბრალოდ შენ იქ მაცხოვრებელმა ადამიანმა უნდა განსაზღვრო სადაც შენ ცხოვრობ, შენი ოჯახი, შვილები, გარემო სადაც არის, უდიდეს დროს ატარებ. როგორი გარემო გჭირდება იქ? გჭირდება მაღალი განაშენიანები. თანახმა ხარ ამაზე? თუ არ ხარ, თუ იქ მაცხოვრებელი ადამიანების უმრავლესობა გადაწყვეტს აქ, ჩვენ არ გჭირდება მაღალი განაშენიანება, მე კანონმდებლობით არ უნდა ქონდეს უფლება აქ გასცეს მაღალი განაშენიანებაზე ნებართვა არანაირი საგანონაკლისო შემთხვევით. მაგრამ თუ თქვენ მოქალაქეები შეთანხმდებით, რომ ჩვენ არ აგვაქვს საწინააღმდეგო აშენდეს რამდენი სართულიც უნდა, კი ბატონო, მაშინ მერს უნდა ქონდეს უფლება, რომ გასცეს ეს. მაგრამ ის უსაფრთხოება და გეოლოგია, ეს უკვე პროცესია. იმ შენ პროექტის შემუშავების და იმის მომენტში უკვე ეგ შესწავლა, უსაფრთხოება ხდება. უსაფრთხოება კი არ უნდა გამოვრიცხოთ. აქ ქაოსად კი არ უნდა გავიგოთ. უბრალოდ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ხალხმა. და ამას აღასრულებს შემდეგ შესაბამისი სამსახურები, მერიის იქნება თუ აჭარის თავრობის. ონ გადაწყვეტილება როგორიც იქნება ხალხის მიერ მიღებული იურიდიულად გაფორმებული, ისეთი კი არა თქვენ გზანეთ რომ სოფლის ყრილობებიო და ხალხდებიან და თითქოს ბიუჯეტი გამჭურა, ეს ხო ფორმალობაა ჩვენ. არა, ფორმალობაა, რაც მოქმედებს, ვიცი, ცნობილია ეს საჯაროდ, რაც არის, მაგრამ ეს ხო ვიცით, რომ წმინდა ფორმალობაა, სადღაც შეკრებენ 10-15 პარტიულ აქტივს, ფოტოსაც გადაიღებენ, ვიმსჯელეთ რაღაც ამაზე პრიორიტეტი განსაზღვრეთ, ეს არა, სოფლის საბჭო უნდა არსებობდეს. სოფელში უნდა არსებობდეს საბჭო. იმ სოფლის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი უნდა იყოს თანაბრად პროპორციულად განაწილებული სოფლებზე და იმ სოფელს ეცოდინება, რომ მაგალითად ჩუახევის მუნიციპალიტეტში თავის ამ სოფლის ანგარიშზე არის თანხა. ეს თანხა გაიტარგება მხოლოდ და მხოლოდ სოფლის საბჭოს გადაწყვეტილების შემდეგ. წარმოგყვებით ამ ინიციატივის დეტალიზაციაში რასთან დაკავშირებით? ჩვენ ბევრ გადაცემაში ვისაუბრეთ სამოქალაქო საზოგადოების როლზე. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ მოსახლეობის იურიდიული თქვათ ეს დასაბუთება, მოდი გადავიდეთ სამოქალაქო განათლების საკითხზე და თქვენი პარტიის ხედვებზე, თქვენი კოალიციის მაგრამ ეჭვმაქვს ან თქვენ ან თქვენი ოჯახს რომელიმე წელს არ ახობეს ექიმი დაჭირვებია ხო ცხოვრებაში რაღაცა ექიმი დაგჭირვებია ისეა ხო მაგრამ ხო დაგჭირვებია ამ დროს ხო ჩვენ ამ სფეროში კომპეტენტურ ადამიანს ვეკითხებით ახლა ანალოგიურად მოხდება მაგ პროცესში თუ მაგალითად რაღაც საინჟინო საკითხში ვერ ეკვევით თქვენ და თქვენ უბანში ხალხი წვეთს ამ საკითხს თქვენ ეკითხებით თქვენთვის კომპეტენტურ ადამიანს ეს ბუნებრივი პროცესი ისევე როგორც სამოქალაქო განათლება სამოქალაქო აქტივიზმი პირობითად განსხვავებული აზრის და უფლებების გამოხატვის დაცვა. ასე საკითხზე როცა მსჯელობა მაქვს, ხო თქვენ შეგეკითხებიან, იმიტომ რომ თქვენ უფრო კომპეტენტური ხართ. ანუ ხომ მიხვდი რა თქმა უნდა, ადამიანები რო წვეტენ იმაზე, ნუ წავალთ, რომ ვიღაცამ რაღაცა სფერო არ იცის. შე ბევრი სფერო არ იცით ადამიანებმა, მაგრამ ხოვრობთ, იმიტომ რომ ვეკითხებით, ვიძიებთ ინფორმაციას, იურიდიული განათლება არ აქვს ბევრს, მაგრამ სასამართლოში საქმე ჭირდება ადვოკატებზე. ჭირდება ფინანსები და ძალიან ბევრი იპოთეკის აზარებული ყავს მაგიტომ, რომ იურისტი თავის დროზე არ დაიქირავა და ხელი მოაჭრა. ეგ მაგ საკითხზე პასუხი ძალიან ძნელი იპოთეკის გადაცემას ვერ ამკიდებს. ეგრე მოწყობილი. არა, იპოთეკით ადამიანები ზარალდებიან, იმიტომ რომ ბოდიში, იმიტომ რომ თავის დროზე ქართულ მოთხოვნებმა მიიღო კანონი, ვიქონდა აკრძალვა. არა, ხოლმე დასწრების დროზე ადამიანები ეხლა პირი ქიხდება, ეხლა ადამიანები აფორმებენ ხელშეკრულებას გადაფორმებით, იმიტომ რომ ის აკრძალეს, ასე იპოთეკის ხელშეკრულება ერქვა, ვიქონ ადამიანები დაიწვეს და ეხლა ორი ადამიანი ერთმანეთთან თანხდება უფორმებ ქონებას, ეს აძლევს ფულს და შემდეგ ქონებას უფრო უფორმებს ამან არის იპოთეკის დაკითხვა რო არა, ეგზალა ქართულოს იმას, ეგ არ აღვიყოლებოდა. მაგრამ ცენტრალიზაციის ნაწილი ბოდიში. აი მაგალითად ჩვენ ბათუმში რო განსაზღვროთ როგორი განათლების სისტემა გვინდა. თქვენ რატო გგონია რომ სწორია რომ თბილისში ვიღაცა ზის კაბინეტში და დაწერა და მთელ ქვეყნის მასშტაბით გვეუბნება რომ აი ამ მეთოდით და ამ წიგნებით და ამ მეთოდოლოგიით უნდა ასწავლოთ ბავშვებს. ხო შეიძლება რომ ბევრი განსხვავებული ადამიანის ცხოვრობს, ხო? და ერთი ადამიანის აზრით მთელი განსხვავებული ადამიანის ცხოვრება ხო არ მოსულა. ამიტომ ჩვენ ვამბობთ რომ ადგილზე მუნიციპალ ხალხმა გადაწყვეტოს როგორი ჯანდაცვა უნდა, როგორი განათლება უნდა, როგორი ინფრასტრუქტურა უნდა. უფასო ბუნებრივი არა, ბიუჯეტიდან შესრულდება. ხო, და თუ აკითხებით, გეტყვი რომ არა, უფასო, უფასო ბუნებრივი. და ბენზინი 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 და ბენ
ძველი უფასო არაფერი არ არსებობს. ადამიანებს ეს უნდა გავაგებინოთ პირველ რიგში. უფასო დედამიწაზე არსებობს არაფერი. ყველაფერში რასაც ჩვენ ვფარგებლობთ, მათ შორის აჭარის ტელევიზიაში და სახლში ჩვენ ვიზივართ, ვიხდით ხუთ საქართველოს მოქალაქეები. და ეს არ არის უფასო. ის ადამიანები ახლა ვინც ერთში ჩვენ ვიყურებენ, ამაში ფულს იხდიან. მათ კი უფასო გონიათ, ალბათ სავარაუდო და გონიათ უფასო თუ არა, მათ რო იყიდეს ციკრამონი მე ამის თქმაქციან მიყვას ხოლმე აფტიაქში, თუ რა სხვა წამალი არ ძერნიშნულად და რო გადაიხადეს დეგეგე ან ნებისმიერი სხვა გადასაყადის შემდეგ ის ფული წამოვიდა აჭარის ტელევიზიაში და მათ ეს უყურეს. მათ ეს უფასო შეიძლება გონიათ, მაგრამ უფასო არ არის. და როდესაც თვითონ გადაწყვიტავენ მათ მიერ გადახდილი გადასახადი, თავის მე ბათუმის ნომერ 1 საჯარო სკოლა დააფინანსონ თუ ბათუმში რაღაცა კონკრეტული რომელიმე კერძო სკოლა და იქ მიიყვანონ თავში შვილი, მაშინ უკვე ყველაზე სწორად თვითონ აღარჩევენ და თბილისში ვიღაც ადამიანი როზის და როტეს განათლების სასწავლებელში მომსწრე ჩემაშვილმა თქვენმაშვილმა ჯერ როგორ შეიძლება ყველა ადამიანმა ერთი და იგივე რამე ისწავლოს, ანუ ყველა ხო ინდივიდუალურია და როდესაც რაღაცა ეროვნულ სასწავლებელში მომსწრეს რაც იდიოტობა არ შეიძლება რომ ყველას ერთი და იგივე სტამბით ასწავლოს. ძალიან ძველ ძერ გამოიყენეთ იდიოტი ბატონო. Ну, საკუთავად იდიოტობა ხარ. საკურობად რატომ უნდა გააფერადონ თქვენი საარჩევნო ნაკლები? ფოტა დამთავრდა და მე დავით. ხო, ეკონომიკურ ზრდას შევეხებ, მაშინ რომელზეც ხშირად აპელირებს ქართული ოცნება. ეს ხშირად ციფრებში გამოისახება, თუმცა სამწუხაროა, რომ მაგალითად აჭარის მაგალითზე ბათუმის აპორტო ქალაქია, ტურისტული ქალაქია, აჭარა ტურისტული რეგიონია, ფული მართლა შემოდის, მაგრამ რეალურად ეს რაღაცა ეკონომიკური ზრდა აისახება და ფიქსდება ჩამოსაფლელ ადამიანებზე. ანუ ჩვენ ადამიანები ვქმნით ამ რესურსს, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ ჯერდებით 1000 ლარიან, 1200 ლარიან ან უფრო ნაკლებ ხელფას. ხო და ჩვენს ხარჯზე მდიდრდებიან ადამიანები. ჩვენ ვთავაზობთ, რომ ხელისუფლების ცვლების შემდეგ თქვენ იყოთ ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ხელისუფლების ცვლების შემდეგ ეს ეკონომიკური ზრდა კიდევ უფრო მეტი ზრდა რა თქმა უნდა სასურველია, აისახოს თქვენზეც ისევე როგორც ნებისმიერ ადამიანზე, ნებისმიერ ჩინოვნიკზე თუ ნავით ნებისმიერ პოლიტიკოსზე თუ ყველა უნდა ცხოვრობდეს ამ ქვეყანაში ბედნიერად, ყველა უნდა ცხოვრობდეს ამ ქვეყანაში რაღაცა ყველას ოჯახში უნდა იყოს კეთილდღეობა და ჩვენ თავაზობთ რომ ამისთვის ყველაფრის გამკეთებელი კოალიცია ვართ და გააფერადოთ ნომერი 4. მადლობა ლევან გორგილაძე, მილდად ქამადაძე, თემურ გორგაძე, კოალიცია ცვლილებისთვის. ლიდერები იყვნენ ჩვენი სტუმრები, ჩვენ ერთმანეთს მომდევნო შაბათში ვხვდებით ნახვას.